Еще раз особо подчеркнуть, мы никогда не вели речь კიდევ о ერთხელ том, что ხაზგასმით вопросом მინდა нужно ვთქვა, ჩვენ захватить არასდროს какие-то ვამბობდით, რომ территории. ტერიტორიების უბრალოდ ოკუპაცია გვჭირდება. არც ყირიმის, არც დონბასის, არც ნოვოროსიის როს ტერიტორიის მიტაცება არ ყოფილა ჩვენი მიზანი. ჩვენი მიზანი ხალხის დაცვა იყო. რუსი ხალხის, რომელიც ამ მიწებზე საუკუნეების მანძილზე ცხოვრობდა, ვინც აღმოაჩინა ეს მიწები და მათთვის სისხლი დაღვარა ყირიმშიც და დონბასშიც, ვინც დააარსა ქალაქები, ოდესა, ნიკოლაევი, ასევე პორტები, ქარხნები და ბევრი სხვა რამ. ყველასთვის კარგად ცნობილია, რამდენად დიდი წვლილი აქვს შეტანილი ამ მიწების დაფუძნებაში ეკატერინე მეორის. ყველასთვის კარგად ცნობილია, როგორ აღმოჩნდა ეს მიწები ჯერ უკრაინის საბჭოთა სოციალისტური რესპუბლიკის, შემდეგ კი დამოუკიდებელი უკრაინის შემადგენლობაში. თუმცა დამოუკიდებელი უკრაინის შემადგენლობაში ეს მიწები აღმოჩნდა ჯერ კიდევ 1990 წელს კიევის მიერ მიღებული ეროვნული სუვერენიტეტის შესახებ დეკლარაციის საფუძველზე. ამ დეკლარაციაში მკაფიოდ იყო გაცხადებული, რომ უკრაინა საუკუნეებით იქნება არაბირთვული, ნეიტრალური, უბლოკო სახელმწიფო. სწორედ ამ ვალდებულებას დაედო საფუძვლად უკრაინის, როგორც დამოუკიდებელი სახელმწიფოს საერთაშორისო აღიარება. Киевское руководство